მთელი ბრიტანეთი პრინცის ქვეყნად მოვლენას ელოდა. რუსეთ საქართველოში ქეთა თოფურიას ქორწილზე აგერ უკვე რამდენიმე თვე ალაპარაკობენ და როგორც იქნა. არის აღსრულდა ოცნება. 9 სექტემბერს საკუთარ დაბადების დღეზე ქეთა ლევ გეიხმანის მეუღლე უკვე ოფიციალურად გახდება. შემსრულებელმა ცერემონიალისთვის მზადება რამდენიმე თვის წინ დაიწყო. უკვე ივნისში ბეჭედი და გაბა შერჩეული ჰქონდა. მან ფრანგ დიზაინერ სტეფან როლანს მიმართა და შედეგად რაღაც გრანდიოზულიც მიიღო. ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით ცოტახნის წინ გუძურიემ ნამუშევარი პატარძალს გაუგზავნა. კაბა ორ უზარმაზარ ყუთში განათავსეს და თოფურიას ისე მიართვეს. აეროპორტში კარგახანს არკვევდნენ მაინც რაიდო ყუთებში და როგორც თავად ქეთა ცხუმრობს თანამშრომლები მას მერე უფრო გაუგდნენ, რაც გაიგეს რომ იქ კაბა ინახებოდა. სხვათაშორის თოფურიას საფრანგეთს რამდენჯერმე სწორედ კაბის გამო ეწვია. მომღერლის რჩეული დიზაინერი სტეფან როლანდი საკმაოდ პოპულარული ხელოვანია. მისი ნამუშევრებით ხშირად თავს იორდანიის დედოფალი რანია იძონებს. ქეთასა და ლევის ურთიერთობის გაოფიციალურებას ალა პუგაჩოვას აბრალებენ, რომლის კითხვასაც მაინც როდის უნდა დაქორწინდეთო ლევმა პირდაპირ ქეთასთვის ხელის თხოვნით უპასუხა და რა თქმა უნდა უმალვე გულისამაჩუყებელი დიახ მიიღო. საქართველო და რუსეთში გადახვეწილი შემსრულებელი თავის დროზე ჩვენთან ინტერვიუში საუბრობდა, რომ გრანდიოზული ღონისძიების ორგანიზება ძალიან ეზარებოდა. ეს უფრო სამუშაოს გავს, ვიდრე საკუთარი ქორწილისგან სიამოვნების მიღებასო, ამბობდა მომღერალი. როგორც ცოტახნის წინ გახდა ცნობილი, ცერემონიალს თოფურიას მეგობარი მუსიკოსი ალექსეი ჩუმაკოვი წარუძღვება. ვიწრო სამეგობრო წრემ გაიმარჯვა თუ უზარმაზარმა დღესასწაულმა, ამას უკვე ცხრის შემდეგ შევიდღობთ. სხვათაშორის ქეთას დაასწრო და ოჯახურ უღელში რამდენიმე დღის წინ შეება თეატრმცოდნე ნიკა ზოლოგიძე. ნიკას რჩეული ერთ-ერთი ბანკის თანამშრომელი თეკლა კოსტავაა. წყვილმა ერთმანეთი რამდენიმე თვის წინ გაიცნო და ურთიერთობაც სწრაფად დააწყო. მიუზიკბოქსი ულოცავს ნიკას ოჯახის შექმნას და ბედნიერებას უსურვებს. აი თოფურიას ქორწილის დეტალებზე კი უკვე 9 სექტემბრის შემდეგ მოგითხრობთ.